ბატონებო და ქალ ბატონებო, დღეს განსაკუთრებული დღეა ჩვენსას და რატომ? იმიტომ რომ მე ყოველთვის ესე ვამბობ ხოლმე, ორშაბათი დღე ჩემთვის მართლა განსაკუთრებული, მაგრამ დღევანდელი დღე საღამოს 7 საათიდან ზუსტად 1:35 წუთი მხოლოდ და მხოლოდ ერთ ადამიანს ეთმობა ჩვენი ეთერი. ეს გახლავთ, მე არ შემეშინდება ამის თქმა, მეფე ქართული შოუ ნესისა მერაბ სეფაშვილი. მაესტრო, როგორ ახარ? როგორ დადები ჩემო ლაშიკო ზენაცვალე გამე? თავად როგორ ახარ ჩემო ბატონო? გამიშავ ზენაცვალე. შენას კი მასა შედარებით ცოტა სამბლავართ, მაგრამ არა, კარგია რომ ჩვენთან ერთად ხარ და ყველაზე მთავარი ის არის, რომ ყველაფერი გაჩერებული იყო და მერაბი მაინც მუშაობდა. ისე როგორც აი ნამდვილ შოუ ბიზნესის ერთ-ერთ კაშკაშა ვარსკვლავს შეეფერება. სხვა შორის მარტო არ არის ბატონი მერაბი, ბატონ გელასთან ერთად არის. მოგესალმებით თქვენს. გელა ფილაურია ჩემ მეგობარი. ფანტასტიკური ადამიანი, არაჩვეულებრივი. მერაბ, ძალიან მაგარი ამბავი გაქვს შენ ჩვენთვის. აი ეს უზარმაზარი სიყვარული, რომელსაც ახალი ალბომი ქვია. მაგრამ ამ ახალ ალბომს სანამ დავიწყებთ განხილვას, აი მინდოდა რომ აი მესმის ახლა ბეორმა გზებმა ჩაიარა და ასე შემდეგ, მაგრამ აი როგორ დაიწყო მერაბ სეფაშვილმა პირველი ნაბიჯი, რა იყო მისი, თუ გაიხსენებ რა თქმა უნდა? აა შენ ამბობ იმაში ხო ლაშა, ზოგადად ხელოვნებ? აბარა რა თქმა უნდა გავიხსენებ და სიამღურებით გავიხსენებ, მე რო შეგი მე ვარ გუნდური თამაშის მომხრე რა ყოველთვის, თუმცა ახლა რა თქმა უნდა ინდივიდუალიზმი ძაამაგარი რამე რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც ხედავ აი მეგობრებს და ასე ვიყავი სულ რა, ას მაგათ იმას შვება ეს ინდივიდუალიზმი ძალას გაძი. ო არა, რა თქმა უნდა, და ჩვენ დავიწყეთ ესე იგი როგორ გითხრათ რა, მე ზურა ჩინჩალაძე, ზაზამ ღებრიშვილი და ბევრი ბიჭები ჩემ მეგობრების, სულ რა ვიცი, მამუკა სულხანიშვილი, ავთოძე, ჯიგრები ჩემი ჯიგრები და რაღაცა იმაში мама ჩემთან ვიყავ, რაღაცა როგორ გას мама ჩემთან ვიყავით ნახალოკაში კულტურის სახლში და რაღაცა აპარატურა და ოღონდ მე არაფერს არ ვფიქრობდი, თვითონ ფიქრობდი და ერთი რაღაცა გჭირდებაო და დამხმარეთ ვიყავი რა. მერაბზე მართლა ხო და მოგლეთ გამოვიდა რაღაცა სიტუაცია და მოგიხელთეს. ნელა შეუყევით და შეუყევით და ესე დაიწყო ხო, რომელი წელი იყო? 76-77 წელი. მე ამას მოყვა რაში სამბავი, მე ამას მოყვა ძალიან დიდი ტრამპლინი და უზარმაზარი ფეერვერკი, რომელსაც ქვია ახლა უკვე არა მარტო ქართულ, არამედ პოსაბჭოთა სივრცეში მერაბ სეფაშვილის სახელი. ხო, ნუ ახლა ეს იყო, რა თქმა უნდა იყო, მაგრამ დაგვჩა ქართველებს, დაგვჩა რა, ჩვენ დაგვჩა ჩვენი სიმღერები. ყველაზე მთავარი რაც დაგვჩა და რაც გვაქვს მერაბ სეფაშვილისგან, ეს არის თქვენი სიმღერები, თქვენი შესრულები სიმღერები. მერაბ, მე ძალიან მაგრად მახსოვს შენი უზარმაზარი კონცერტი ფილარმონიაში. მაგალითად ბენთან ერთად და საოცარი შეგრძნება იყო ვარსკვლავის გახსნა და ასე შემდეგ და ნუ გარკვეულწილად ჩვენს სრემლი მოგდიოდა ამ თემასთან დაკავშირებით. როგორი იყო განწყობა ამ დროს და აი რას გრძნობ ახლა ამ თემასთან დაკავშირებით? რა ვიცი, ესე იგი ძალიან ისეთი არა, ძალიან სენტიმენტალურია ეგ ამბავი, რაც შემ ამბავს შეეხება, მაგრამ უბრალოდ აბზე ძალიან მადლობი მათ ყველა ერთ და იგივე ტექს არ ვიცი უბრალოდ, რა თქმა უნდა, მაგარია. როცა შენი ხალხი გაფასებს უყარხარ რაღაცა, ოკიტაშვილმა ის ის ხოლმე ხო ეს ჩვენი სხვა შეშ მინდა მიუსამძირო, მაგარ და ეცვა რა უიდე და ზიარებს ძალიან წუხვარ, მართლა მინდა მიუსამძირო, მაგრამ მამამისი და მის ვიცნობა ვიცნობდი პროფესორი და მეც მაგარ ახსოვს, აი კაცი ძალიან კარგი კაცი.
ხო მაგრამ ამანის ხო ტატოვის ხო ეგეთი რაღაცა აი ხალხმა უნდა რა თქმა უნდა ხალხმა უნდა გააკეთო რა თქმა უნდა ჩემი და მე ამას როდის გეუბნები წინ 70 რომელი გითხარი წეღან 76 წლიდან გზნობ თუ ხალხმა არ გითხრა რომ მართალი ხარ გამორიცხულია მართალი ხარ და მაგარი ხარ არა მაგარი არა მართალი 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 ასე რომ იცით რა არის ეგ ეს ყველაფერი არის ისეთი რამე რა ჩემ ლაშა დახატავ არ დახატავ ეს ცოტა ეგეთ თემა კარგია რა თქმა უნდა ხარია მამა ჩემ მაგალითად რომელსაც მიცეს იმ დამსახურებული არტისტი წოდება არც მახსოვს იმიტომ რომ მოდიოდნენ მახსოვს ჩემი მეგობრები, უფროსი მეგობრები, ვერიეს წევრები, ორერას წევრები, რობერტ ვარძიმაშვილი და ყველა იყო დამსახურებული არტისტი. მას წოდებას გულის. ხო, მესმის. ნუ მაჩემი არ იყო. მას ყველას ასწავლა დაკვრა მაგალითად გიტარაზე. სასწაული იყო, ესე იგი, ამის ყურება იყო, აი, ანუ რისკვა მინდა, სასწაული კი არ იყო გასულ. მე ვგრძნობი, რომ სიმართლე არის სხვა მხარეს. ხო, აბარა. სიმართლე არის მართლა მხარეს. მაგრამ აბსოლუტურად გეთანხმები. ხო, გამიგედა. ყველა მე ვფიქრობ, რომ ბოლოს ვხვდებით, რომ მართალი კაცი ყველაზე მაგარი. აბსოლუტურად გეთანხმები. მაესტრო, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ბედნიერება 25 სექტემბერს ალბომის პრეზენტაციისა. იყო, იყო, ხო, ესე ამბავი, მაგრამ აღარ გამოვა ჯერჯერობით. 25 რიცხვი ალბათ შეიძლება. კი, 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 25 რიცხვი ალბათ შეიძლება. მაგრამ თუ არ შეიცვალა, მაინც მარანი ჰოლში. მარანი ჰოლი ძალიან მიყვარს, კაი ხალხია ეგენი, საერთოდ. ბევრიმე კაი აკეთებენ რაღაც პრეზენტაციებს. უბრალოდ არ გამოდის ეს კონცერტობანა რა. ეხა ესე ცოტა მაზალვენით რო თქვა, თორე. მესმის. და უბრალოდ ძალიან გულიწყება მინდა რომ ჩემი ვთქვათ სვენელი, ჩემი ვთქვათ ის ხალხი, ვინც ჩვენი სპონსორი იყო, მადლობა გადაუხადო კიდევ ერთხელ, თქო და მაგრამ მინდა რომ დავპატიჟო და მოისმინო რაზე ვთქვათ, რაზე გასპონსორე. ხო, რაზე რატო არის სპონსორი? არ გამოდის სამწუხაროდ დღეს. აუ, იქნებ შეიცვალოს, იქნებ შეიცვალოს ზეპით ვითარება და რა ვიცი. არ ვიცი, ვერ გეტყვი, მე მაგას მე კი არა ის ვერ იძახეთ კაცო. ჯანბო. ან გამყრელიზე კი. ხო, არა. ხო, ყველაზე მთავარი ის არის, ნუ 25-ში იქნება თუ ცოტა მერე ალბომის პრეზენტაცია გველოდება წინ რისი პარტნიორები ჩვენ ვარ და არ დაიდარდო და ფორტუნამ. კი, კი, ხო, ყველაზე მთავარი ეს არის და მადლობ თქვენ რომ ჩვენთან ერთად ხართ და ჩვენ კიდე თქვენთან ერთად ვართ. ყველაზე მთავარი ალბათ ის არის რომ მონატრებული ალბომი რომელიც მერაბ სეფაშვილმა აი ესე ლამაზა შეაკოწიცა და ქართულ მსმენელს აი ესე გულით უნდა შესთავაზოს. საკმაოდ ბევრი ჰიტები იქნება ალბათ შიგნით ისეთი როგორიც ჩვენ გვიყვარს. კი არის ბევრი. უბრალოდ ერთია რომელიც ჩვენ მოგასმენია განსხვავებული ჩემი გია სიმღერა მაჭარაშვილის ერთი კიდევ ძალიან მაგარი რომელიც ძალიან მიყვარს მე მოგიტან შენაოცილებს მაგრამ ეს არის ლილი კონლებსაძის სიმღერა რასაც ის თქვა რომელიც დავარქვი ალბომს რომ დროს სიყვარულს არ ვატან არაზროს და ფაქტიურად ეს არის მერაბ სეფაშვილის my way ეს ერთი გზა რომელიც აქამდე განლო მერაბმა და ჩვენამდე მოდი ზუსტად ის სიტყვები რა სიტყვებიც შიგნით არის ლილიკონ ემსაძის ამ საოცარ ჰანგში ირინა სანიკიძის სიტყვები კი ირინას ლექსია ლილიკოს მუსიკა და მე ვარ იქ ერთ-ერთი ტიპი წამყვანი ფიგურა კეთილა პატიოსანი მერაბ ჩვენ ასე კულუარებიდან ვიცით რომ ლაშა თუ დამანახებ ამ კაც კარგი იქნება კულუარებიდან ვიცით რომ ერთ წელიწადში უზარმაზარი საიუბილეო კონცერტი გვექნება აი ეს ამას ვერ ხვდები რატომ უნდა იყოს უზარმაზარი და საერთოდ მე აღარ მალავდი მაგრამ ეხა უკვე მალა არა სვანერი უფლება მერაბ შეფაქოს არა გაი გეშენა ატარეს გაკეთების უფლება არა ხო არ ვიცი ხა მე აბზარ ვიცი მე მთავარია მართლა რაში აი ყველაფერი რაღაცებს გარეშე იმენ რომ მართლა მორჩეს რა ხა ეს იდიოტობა ხა ეს რაღაცა იდიოტობა მართლა რა იმიტომ რომ არ გახვიდე ქუჩაში აიგეთე ისე რა გამოიგეთე ეს უბიძახდი რომ ამდენი
სპიდი რომ თქვენ პატარები იყავით მაშინ რა. კი, ნამდვილად. 80-იან წლებში იყო და სპიდი იყო, სპიდი და არაფერს არ შეგვშინებია და ვიცოცხლე და გადაორჩით რა. კი ბატონო. არაფერ არ გავიკეთებ მაშინ სხვაგან. ძალიან მაგარი კაცი. იმედია ეს ყველაფერი მალე დამთავრდება და იმედია რომ მერაბ სეფაშვილი აი ნანატრ უზარმაზარ კონცერტს გვაჩუქებს, რასაც მინდა რომ კარგად ვიყოთ ყველა, მართლა ეხა ხუმრობ, მარა რა თქმა უნდა, მართლა მინდა ეხა ყველანაირ ხუმრობის გარშე ლაშა, მინდა რომ გავითვალისწინოთ ყველა ნაღდათ, ეხა ეს ხალხი არ არიან ისე ტიპები თო აზე არიან. ეს გავიკეთოთ ეს პირბადეკი ბატონო, ნუ დროებით კაცო, ხანი მოვითმინოთ. რაცა ჩეულებრი ამბავია რა, ნუ მოვითმინოთ 1 წელი, 2 წელი, 5 წელი, 10 წელი. 10 წელს ვერ მოვა. ამბავია 10 წელს მოვკვდები. გავიკვდები, მარა. ნუ მოკლედ როგორც არის არის, ჩვენ მაქსიმუმ მეგეთყვით რომ მარტამდე იქნება ეს ამბავი. მე თუ და დამეძახეთ ვანგა. Всё, мне гитхаре твет этерში თქვი. აი ბატონო, კეთილი და პატიოსანი. მე მინდა წარმატებები გისურვოთ, მაესტრო. მადლობა, ჩემიოთ რო. ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდი დატვირთული გრაფიკიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა. მე ვიცი რომ რაჭის მთებიდან არაჩვეულებრივი ხალხი გელოდებათ ჩაწერაზე. კი. ფანტასტიკური არაჩვეულებრივი ადამიანები, ძალიან დიდი მადლობა ბატონ გელას რომ მობრძანდით. მაესტრო, დიდი მადლობა რომ მოიცალეთ. მადლობა, ჩემო ოქრო შენ. მე მინდა ხო, სულ დამავის და მინდა და მეთქვა რა. ესე იგი voice იყო ეგეთი პროექტი. და ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი იყო რა, გელა. ხო და მათ შორის ლაშა. ლაშა და ხო ის რა აჭერენ ხელს და ბლავარმ შემოტრიალდები და დავაჭერ ლაშას, იმიტომ გავგიჟდი რა, ისეთი მაგარი მომღერალია რა. ხო და ლაშა რა, და ბოლოს უთხარი რომ ლაშა იცრა, მე მგონი ამას დაუთმოთ, გახსოვ რა. კი, კი, აბსოლუტურად, აბსოლუტურად. და მე არ დავავიდება ეგ სხვა ჩვენ. არა, გიორგის დრო იყო უკვე და მე მაგას არ აქვს შო. აბსოლუტურად არ აქვს შო. მე ხას უსვავ მე და შენ რო გვახსოვს. აი ნამდვილად, ნამდვილად. შენ ლაშა ხარ, ლამიშვილი და მე მერაბი. იმრავლე დიხარე წარმატებები მაესტრო, ძალიან დიდი მადლობა მოცლისთვის, მობრძანებისთვის და მე ძალიან დიდი პატივისცემით, დიდი მოკრძალებით და სიყვარულით ვარ თქვენს მიმართ, რა თქმა უნდა, კომირი ხართ ჩემი და არა მარტო ჩემი, მთელი აი ეს ახლა დაფეხადგმული იმ ბიჭებისა და გოგონებისა, ვინც იცის ქართული სიმღერის პატარა ნისხალი. მადლობა.